სამთავრობო პროგრამა და მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობა დღეს პარლამენტს არედგინება. Როგორ აფასებენ საკადრო ცვლილებებს პოლიტიკურ სპექტრში შეფასებები ქრონიკაში. Dilem შვიდობისა ეს არის ქრონიკა 11 საათზე ახალ ამბებს ლევან კვატაშიძე გაგაცნობთ. Zustat ertkuirashi kveqanas Irakli Kobakhidzis khelmzvanelobit ganakhlebuli mtavroba eqoleba. Dges parlamentis biuros khdobaze deputateb samtavrobo programa da ministrta kabinetis shemadgenloba zaredginebat. Dobis gamotskhadebis sakitkhi ki momavali kviris dghis tsesrikshi aisakheba. Nino Arghuliania pirdapir etershi. Levan, zustat 5 saatze biuros khdomaze konkretulad gavigebt, rogori ikneba is dghis tsesrigri, romlis mikhedvitats parlamenti mtavrobistvis ndobis gamotskhadebis protsedurebs daiqebs. Sinasare informatsiit ki orshabatidan ministrobis kandidatebs mousmenen komitetebshi, kholo 5 shabats premier-ministrobis kandidatis samtavrobo programas plenarul sesiaze tsaradgens. Arsebuli informatsiit 5 shabatsve ikneba Kenchis 9 da stored am dghes dghis bolos kveqanas ganakhlebuli ministr Ministrta kabineti eqoleba. Manamde ki dghes dilidan visment politikur shepasebebs, martveli partia ambobs, rom Irakli Kobakhidzes da sva ministrobis kandidatebs mkhardaqeris problema ar ekhnebat, isini dartsmunebulebi arian, rom akhali ministrta kabineti tavs tsarmatebit gaartmevs kveqnistvis uketesi momavlis shekmnas. Garda amisa martveli partia ambobs, rom mat ar aqt molodini, rom opozitsia ganxelobisats ikneba konstruktsiuli usagno da dausrulebeli ლადებები ამასელოდებიან ქართული ოცნების წევრები განხილებისას სწორედ ოპონენტებისგან რაც შეეხება ოპოზიციას დაესწრებიან თუ არა ისინი ჯერ კომიტეტებს შემდეგ პლენარულ სესიას ამის შესახებ როგორც ჩანს ოპოზიციას კონსულტაციები ჯერ არ ქონია ამ რამდენიმე წუთის წინ ეს ქრონიკა სტრატეგია აღმაშენებლის წარმომადგენელმა პაატა მანჯგალაძემ უთხრა წარმოდგენილი იქნება სამთავრობო გუნდის შესახებ ინფორმაციაც იქიდან გამოჩნდება პროგრამაც ხედვა Qualaperi es ikneba qvirdeba imas rom momdevno qvira ikneba zalze zainteresuo zainteresuo im tvalsazrisit rom bunebrivia zalien magalia interesi sazogadoebisats politikuli tsreebis qvela im sakitxtan dakavshirebit romelits matvis sheizleba ikos tsalkel shemtkhovashi quradgebis da interesis girsi shesavamisat fikrop rom molodini magalia da imavdroulat ratkmaunda pozitiuria ganqobats rat sheexeba sakitxs imastan dakavshirebit tu ramdenat sheizleba opozitsiam კონსტრუქციულობა გამოავლინოს ამ პროცესთან მიმართებაში გულწრფელად რომ გითხრათ მაღალი მოლოდინები მეპირადად არ მაქვს მაგრამ მინდა ძალიან რომ ცდებოდე და აღმოჩნდეს რომ იქნება ოპოზიცია კონსტრუქციული ირაკლი კობახიძის კანდიდატურა სამთავრობო გუნდთან ერთად ექნება სრული მხარდაჭერა საპარლამენტო უმრავლესობის მხრიდან 2024-ში ჩვენო ჩავტაროთ მაღალ დონეზე არჩევნები და ეს ასეც მოხდება. მაგრამ რაც შეეხება ახლა ოპოზიციის პოზიციას, ჩვენ ვიცით რომ სამწუხაროდ ოპოზიცია მზადდება არა არჩევნების დღისთვის, არამედ არჩევნების მეორე დღისთვის. აქედან გამომდინარე არ ველოდებით სამწუხაროდ მე პირადად არ ველოდები რომ კონსტრუქციული იქნება ამ შემთხვევაში მაინც ოპოზიცია. Ნუ იშვიათი გამონაკლისების გარდა რა თქმა უნდა შეიძლება რამდენიმე დეპუტატმა დასვას კონსტრუქციული კითხვები. Თუმცა საზოგადოება კიდევ ერთხელ დაინახავს რომ ჩვენ ვართ მომართულები ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისკენ, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისკენ და მშვიდობის შენარჩუნებისკენ და ეს ცვლილებაც ამას მოემსახურება, მით უმეტეს ირაკლი კობახიძე რომელიც არის საპარლამენტო წიაღიდან. Ჩვენ კონკრეტულად არ გვიმჯელია მაგაზე, მაგრამ განსხვავებულ პოზიციას არ მომისმენია რომ არ უნდა ვიყოთ დარბაზში. Მთავარი საკითხი არის რომ ნათლად დავანახოთ ბიძინა იმანიშვილის არ შეუსრულებია არც ერთ დაპირება. Თვითონ განდით და საქართველოს მოქალაქე გაღარიბდა. Როგორც უკვე გითხარით, სამთავრობო პროგრამა და მინისტრობის კანდიდატების სია დღეს საკანონმდებლო ორგანოში გადაიგზავნება, მანამდე კი თავად პრემიერ-მინისტრობის კანდიდატისგან არის ცნობილი, რომ მთავრობაში იქნება მხოლოდ ერთი ცვლილება, თავდაცვის მინისტრის პოსტზე ჯუანშერ ბურჭულაძეს ირაკლი ჩიქოვანი შეცვლის. Რაც შეეხება პროგრამას, ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ თავდაპირველად პროგრამა ათვიანი იქნება 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების მოგების შემდეგ კი კობახიძის განცხადებით 4 წლიან სამოქმედო გეგმას წარადგენს. მას შემდეგ რაც ოფიციალურად გადაიგზავნება პროგრამა და მინისტრობის კანდიდატების შემადგენლობა საკანონმდებლო ორგანოში გაიმართება უკვე ბიურო, ბიუროზე კი დღის წესრიგი ნდობის გამოცხადების პროცედურებთან დაკავშირებით დეტალურად გაიწერება. მადლობა ნინო არღვლიანი საუბრობდა ქრონიკის პირდაპირ ეთერში.
Și de parte ul sacat roțulile bepsada samomalu gegmebze mamukam dinaradzem gadatsema imedilaiv shi isaubra partia kartuli otsnebis aghmasrulobelmam divanma quratgeba gaamakhula irakli gharibashvilis mier chatarebul reformebze da irakli kobakhidzis menedjerul tvisebebze misi ganmartebit kobakhidzem praktikulat nulidan aatsqo partiuli struktura da zlieri mekhanizmi shekna თავისუფლად შეიძლება თქმა, რომ იმხელა გამოსვლება აქვს როგორც ერთ ისე მეორე ლიდერს, რომ შეუძლებელია ობიექტური მოლოდინი არ გაგიცეს პარტიული მიმართულებითაც გარკვეული პოზიტივის და ასეთივე პოზიტივის სამთავრობო მიმართულებითაც. Როცა პარტიაზე ვლაპარაკობ, ჯერ ამით დავიწყებ, იმიტომ რომ მადლობა ეკუთვნის რა თქმა უნდა იმ ადამიანს, რომელიც იყო მთავრობის მეთაური ბოლო სამი წლის განმავლობაში, მანამდეც ჩვენ ნახეთ ეს ახალგაზრდა კაც თავისუფლად რა ასაკით რა პატარა იყო ასე ვთქვათ და რა შესაძლებლობები გამოირჩეოდა უკვე შემდეგ კიდევ უფრო მეტი გამოცდილების დაგროვების შემდეგ რამდენად წარმატებული ლიდერი იყო ქვეყნის და პირველი პირი და მისი პრემიერობის პერიოდში რა წარმატებას მიაღწია ქვეყანა მეორე მხრივ ირაკლი კობახიძე არის ადამიანი რომელიც არის მენეჯერი რომელმაც აი ეს ზოგადად რა დავახასიათოთ პრაქტიკულად ნულიდან დააწყო პარტიული სტრუქტურები და შექმნა ძალიან ძლიერი ერთობლივი მექანიზმი ამ სტრუქტურებისა, რომელსაც როგორც პარტია ესე პიარული გადმოსახედიდან კი არა, აი ამ სტრუქტურების თვალსაზრისითაც ძალიან ძლიერი პარტია ქვია და თუკი ვინმე ოდნავმა ინჩახედული ამაში, ყველა მითის რამდენად აწყობილი პარტიული სისტემა გვაქვს ქართულ ოცნებაში. ეს ერთი. მეორე, მის ინტელექტზე და დღესაც ახსენე გონებრივ შესაძლებლობებზე ალბათ ყველას ობიექტური წარმოდგენა აქვს. Politicul tersaț da măcoaresaț, amaze agar gava grzelev, da adamiani romelic uzumă ce coare buliet, au scuie canaz. Სამთავრობო და შიდა პარტიული ცვლილებები კიდევ ერთხელ შეაფასეს საპარლამენტო უმრავლესობაში. Დეპუტატების განმარტებით გუნდის შიგნით გადახალისება ბუნებრივი პროცესია. Ამ ცვლილებების მიხედვით ირაკლი ღარიბაშვილმა აღმასრულებელი ხელისუფლებიდან პარტიაში გადაინაცვლა ირაკლი კობახიძემ კი მთავრობაში. Როგორც ცნობილია, სამთავრობო კაბინეტში ცვლილება მხოლოდ თავდაცვის მინისტრ შეეხება და ჯუანშერ ბურჭულაძეს ირაკლი ჩიქოვანი შეცვლის. Ირაკლი კობახიძეს კარგად იცნობ ჩვენი საზოგადოება, როგორც მაღალი დონის პროფესიონალს, მეცნიერს, იურიდიულ მეცნიერებათა დოქტორს, გერმანიაში აქვს სადოქტორო დაცული, საერთაშორისო და შიდა პოლიტიკის კარგად ცოდნეს. Მე ვფიქრობ, არის გარკვეული სფეროები, სადაც ირაკლი კობახიძეს კიდევ არ იცნობს ფართო ჩვენი საზოგადოება, ეს არის მისი პიროვნული თვისებები. Patriotismi, დამოკიდებულება ქვეყნის მიმართ. Ირაკლი ღარიბაშვილი მართველი პარტიის თავმჯდომარე, კარგი მენეჯერის თვისებებით, რასაკვირველია, არის კარგი ლიდერი და მისთვის უცხო არ არის ჯერ ისეთი პარტიული მშენებლობის პროცესებში მონაწილეობა. Რაც შეეხება ირაკლი ჩიქოვანს, ეს არის მაღალი დონის პოლიტიკური ფიგურა, საკმაოდ გამოცდილი, დადებითი ადამიანი და საკმაოდ განსწავლული და გაცნობიერებული პოლიტიკური ასპექტების საკითხებში. Ეს ცვლილება პარტიის ხელმძღვანელობაში, მთავრობის ხელმძღვანელობაში, მე ვფიქრობ, საკმაოდ ბუნებრივად გამოიყურება. Აქაც არაფერი საცნაური არ მომხდარა, გუნდის შიგნით მომხდა გადახალისება, გადაჯგუფება, პოზიციების გაცვლა. Მე მგონი, სწორედ ეს ეუცნაურად ჩვენ ოპონენტებს, რომ თავპირისპირებით არ ხდება ეს ყველაფერი, ურთიერთის ლანძღვაგინებით არ ხდება, შურით, გესლით და ბალღამით ეს არ ხდება, არამედ ხდება მშვიდად. Და თავმჯდომარეები იცვლებიან პარტიაში, იცვლებიან პრემიერები, იცვლებიან მინისტრები, ცხოვრება გრძელდება. Მამუკა მდინარაძემ გადაცემა იმედილაევში გუნდის ერთიანობის კონტექსტში ბიძინა ივანიშვილის როლსა და საჯარო მონაწილეობით გადაწყვეტილებების მიღებაზე ისაუბრა. Მისი განმარტებით ივანიშვილის დაბრუნება დიდი სტიმული და მოტივაცია აღმოჩნდა გუნდის თითოეული წევრისთვის. სიურპრიზი იყო ეს, ხო? Რამდენიმე ადამიანის გარდა, იმ ხალხისთვის, რამდენიმე ასეული ადამიანისათვის, რომელიც იჯდა დარბაზში, წინაკლებობას გულისხმობდა. Აი, უბრალოდ იმ ადამიანებს უნდა შეგეხედათ და მე მიხვდებოდით
Sfâcul la fel tău iruda, ne pot mizrotând dacă aș fi trandenat ra rogori stimulida, rogori emoții bicondat am adamiene. Vidiți mușabar, rogori dacă complexan rom, vidiți naionișul iar axen. Tam să xure bara, cam cu echnist inașe, artist inașe, cu el mukmele bătcheu dani, u precedentor romulis, magari zâlba, soplu istorie și argoxan de bara, uis, soplu istorie, să cartul doșchiara. Bătcheuris politicuri cu el mukmele bă, vidiți naionișul is intelectualul și sâzul bă, vidiți arșeguzda, tam am ad saubari romulis marta, raga ta arabune brivad. Sor, cam ceriach, iset sori mimartule bide gata, trebuie zile de covel, iset sasaule bide arda alaga, romita ceșpote bule bide, ca ugne bule bide, cum e ce ni oponente bide, am cunoscut măcarul halche, e ca pe denieri da, sor gzaze mi-u divar, am izgam o isobit, am cavela pe ziarunda vila paracot, tu tuilia, m-a dat lumea gata uhaduta, cavela ze didi, ravit sudi ram, aris, tau pase bule bide, umadurul. Ta hoșele ba șevzlot, adam i-a nebma, rom. Adamian, romanul, martelat, șeuzele beli șezlo. Romar Gamacen, le-am zis, nu e nimic. Armul idgine tertit amit, sad șeuzele beli, copilul care ce-i adres. Opoziția este în asarceno strategia, criticul Ganz Hade Babit Gaimicino, Național Urmozrau, Bas Martel Gunzada, Halhiz Zala și Apaseben. Sa parlamentul umbrau le sovași ambu benro, mati oponente bis PR strategia, argaceri sradgan sa zugadoba, argat de barom coganași, mesamed Zala Arasebus. Pesari schelom nu rigami juna, isini hutebian rom, naționaluri mozraoba, miekaneba, iset cihši romnizganac gamusavali ararsebops, imdenat zimes vitarebaši aris naționaluri mozraoba rom, šeidzleba sajertot, oriat sos dotrislis, octombrie sarčionebam de verski miakcios, magram is adamienebi romlebis pikroben rom, ragaca ahal, calas, kmnian, esari sruli parsi. Uralot, am adamienebis, sahelebi, da guarebi, ჩვენ საზოგადოების მეხსიერები და ვერასოდეს ვერ წაიშლება და ის საქმეები, რაც ამ ადამიანებს ნაკეთები აქვთ. Ყველა კარგად ხედავს, რომ აქ გვარამია, მელია, იქ ზურაგირჩი ჯაფარიძე თუ ხოშტარია, ყოფილი ნაცმოძრაობა ვერ იქნება. Ჯერეთი უნდა თქვათ, რომ როდესაც ეს ხალხი, ვინც ჩამოთვალეთ და ასევე ხუთი ნომერი ბრენდის ლიდერები საზოგადოებას სულ რამდენიმე თვის წინ და წლის წინ თავაზობდნენ, რომ მშვიდობა შეგოცვალა ომით, ეკონომიკური აღმავლობა შეგოცვალა რუსეთთან სანქციებით, შესაბამისად აქ არჩევნების მაგივრად რევოლუცია მომხდარიყო და ასე შემდგომ, ეხა ატყუებენ ხალხს, რომ ვითომ მესამე ძალად უნდა ჩამოყალიბდნენ და ქართული საზოგადოება გაზრდილია სახელმწიფოებრივად და ძალიან კარგად ხედავენ, რომ ეს ხალხი არაფრის გამკეთებელი არ არის. Ucraina și Gedeori Cartuli Mebzoli Daigup, Amișesa, avem informația Cartuli Legionii Arceleb, Smatiuet Snobit, Zuravzi Claurida, Gocea Joania, Gușin, Ahmosauleti Sprontest, Inahaze Daigupnen. Izini Cartuli Legionii Șemat Gelubași, Ucraina și Orietas Totmetic Lidani Bzotnen. Orive Matgani, profesionali Samhedroda, Orietas Ruatlis, Augusto Somis Monazeleiho. Taklau Sakartvelom, Soplio Bankis, Regionulma, Directorma da, Ganatlebis, Mecinerebisa da, Ahalgazrdobis, Ministris Moadgilem, Nodar Papukashvilma, Tbilisis, As 26 Sadžaro Skolaši, STEAM Extra Kurikuluri Programa Gaxnes, Mosavlebistvis, Ukve Helmisatsdomie, Svadasva Saganmanatlebulu Nagrebi, Programi Šeknis Mizaniki, Skolepši, Sabunebis, Metkolo, Sagnebis, Saulebis, Mimart, Mosavlebis, Gansakutrebitke, Gogonebis, Interesis, Gazlierebi, Arats, Mogujanebit, Mat Profesiul Arčevanši, Transformireba. Temi moițaș mimartulebeș, romlizeț dapuznebulia, clevebi, inovațiebi, mecnierebi da zogadat kacobriobis progresi. Dres školaši gaixta STEM laboratoria, romlizeț usvitkot sheuțqobs khels mosavlebs am mimartulebit unarebis ganvitarebaši da shesabamisat zogadat aseti tipis ekstrakurikuluri aktivuebi uzrunvelqobs kurikulumit gatvalisxemlis shedegize gasvlas. This is the inclusion. Soplio Banki proiect inovatsia, inkluziuroba da kharisxis dafinansebit mkhars uchers sakartvelos ganatlebis მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს. Ამ პროექტის ფარგლებში STEM პროგრამა უკვე დანერგილია 80 საპილოტე სკოლაში. 2024-2025 სასწავლო წლის დასრულებამდე კი სრულად დაინერგება 200 სკოლაში.
De sahelovani cartueli msroleli, Nino Salukvadze iubilaria, sportsmenz 45 წლის იუბილე, კულტურისა და სპორტის ministr Matia Zulukianma piradat miuloca. Nino Salukvadze 2024 წლის Parizis olimpiadistvis aktivurat emzadeba, is pirveli kali sportsmenia, romelic olimpiadaze miate diasparezebs. Tia Zulukianma legendarul msroles momaval olimpiadaze tsarmadebebi usurva. Is aris aramkholot Cartueli legendarul sportsmeni saris msoplio sportis istoriashi ert-erti mnishnelovani figura da ert-ad-erti kali sportsmeni dghemde olimpizmis istoriashi romelits olimpiur tamashebze 2024 cels saprangetshi meatet iasparezebs. Me viknebi ert-ad-erti kali romelits ase 10 olimpiadaze miigebs Monatileuva, martlat zarmoud genel situația și mohta, ce mi am olimpiadis licenții zare, pa me final și gaveti, este că centraluri atia nebis raudenobis imravlit. Da, am și obis bolos, sacul mocmedo informația, odsta, tormetic lis, caha gagnize, sazuga dobis, dahmare bai sa ceru, ba mas zime diagnoze, hepato celularul i carcinoma daud gindam, carcinomis efectianim curnaluba ki uchoecia 600 lebeli, risi 600 leblobat, sojak sarga acnia. Dahmare bis msurule, ma tanha și agizlie charit hot, ecran zemitite bulangari și snovrepse. Cronica Moclianos, Sit Pirosat, se dă brun debat, în scola Siahleski și Agizlet Gaitsnot, imediat ne ușcise.